Შეძლებენ თუ არა მართველი გუნდი და ოპოზიცია თანამშრომლობა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შემდეგ პოლიტიკური ამოცანა ევროკომისიის 9 დათქმის შესრულება. Ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ოპოზიციასა და მესამე სექტორს ერთობლივად მუშაობის შეთავაზება უკვე აქვთ და ახლა ჯერ იმათ გადაწყვეტილებაზეა, თუმცა მართველი ძალა ფიქრობს, რომ ოპონენტების ნაწილი 12 რეკომენდაციაზე მუშაობის მსგავსად საერთო მიზნის გარშემო არც ამჯერად გაერთიანდება. ოპოზიცია კი თანამშრომლობისთვის ინკლუზიური ფორმატების შექმნის ვალდებულებას სწორედ ქართულ ოცნებას აკისრებს. ნათია ქენქაძე დეტალებით. Opoziția vine și eșuă, scăpta coaliția, basta arts samșo, jucupida, arts comitet, șehodrigan, da, arts guali magid, da, nimic, erpe, bia, nu șehnaz. Raportul este de sahalt o debice, ekneba, sirce, sadat, mhareb, maevrocomisie, sahalt, dat, kmepseon, da, imușan, es savara, udot, sagaza, polosesie, stat, rebi, șemdek, gairgova. Oponent, ebis mhridan, samușo, jucupe, bișeknis, mothonas, parlamentist, tamždomare, și narsidan, urat, rebis, kadatanis, stelo, bad, miicneus. Tampops, rom, opoziția asta, mesame sector, schra recomandația, zeir, tobliuat, mușo, შეთავაზება უკვე აქვთ და მალე ის უფრო კონკრეტულ ფორმას მიიღებს. Იდეა არის რომ უნდა იყოს თანამშრომლობელი გარემო, სადაც როგორც ოპოზიცია ისე უმრავლესობა შეძლებს ერთმანეთთან საუბარს იმ საკითხებზე, რომელიც არის ამ 9 ნაბიჯიდან გამომდინარე დასახული, ხო? Amas დაიქმნა სამუშაო ჯგუფი, სამუშაო შეხვედრა, დახურულ კარს მიღმა შეხვედრა, გვალი მაგი და კონფერენცია თუ ოლიმპიადა, ხა ეს სხვა საკითხია, ხო? Თავარი არის არსი. Აძაგებდნენ სამუშაო ჯგუფს როგორც ტერმინს, აბოდნენ რომ არაფრის მოცულა და დღეს აფეთიშებენ სამუშაო ჯგუფს როგორც ტერმინს და ეს ტერმინებზე ასე ვთქვათ, ჩაჭიდება აჩვენებს ერთ რამეს, რომ მათ არა ინტერესებს ჩინა არსი და შედეგი. ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელიც საგანგებოდ შექმნილ ჯგუფებს 12 რეკომენდაციაზე მუშაობისას გაემიჯნა, ამ პროცესის მიმართ დამოკიდებულება ახლაც სკეპტიკური აქვს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ მათი ინიციატივები მართლმა გუნდმა არც გასულ წელს გაითვალისწინა და ახლაც შეთავაზების ერთადერთი მიზანი წარუმატებლობის შემთხვევაში მარცხის ოპოზიციაზე გადაბრალება. ეხა მე გავაკეთე ეს სამუშაო ჯგუფი ყოველდღე პასუხს თხოვდით სამუშაო ჯგუფში არმუშაობის გამო. ეს იყო პროპაგანდის საშუალება თითქოს ქართულმა უცნებამ რეკომენდაციები ვერ შეასრულა იმის გამო, რომ პაატა მაჯგელაძე არ მიდიოდა საპროცედურო კომიტეტთან არსებულ ქვეკომიტეტთან სამუშაო ჯგუფში. ოპოზიცია როცა გაიმარჯვებს არჩევნებში, სამ ცხრა რეკომენდაცია შევასრულეთ ზუსტად სამ თვეში. მაშინ როდესაც უცნების ღია მესიჯებია, რომ ისინი არაპირებენ, კიდევ ერთხელ მეორებ, იმ რეფორმების გატარებას, რომელსაც თუნდაც ვენეციის კომისიის დასკვნების გათვალისწინებას, თუნდაც საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით, თუნდაც სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, როდესაც ისინი ოპოზიციის ჩართულობაზე ამობენ უარს და აგრძელებენ თავიანთ საგარეო პოლიტიკურ ხაზს, რომელიც არის შეუთავსებელი ევროკავშირთან, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა წარმოუდგენელ ჩანს, რომ სხვა დათქმა შესრულდეს. ქართულმა უცნებამ იმდენჯერ დაანონსა და შემდეგ უარყო სამუშაო ჯგუფების შექმნა, რომ ეს უკვე მათი მხრიდან გახდა პოლიტიკური პინგ-პონგის და პოლიტიკური ჟონგლიორობის საკითხი. Ჩვენ დარეგისტრირებული გვაქვს ყველა ის საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც არის ევროკავშირის სტანდარტის და რომ არსებობდეს პოლიტიკური ნება უმრავლესობის მხრიდან, ეს საკითხები დაიძრებოდა. ოპოზიციის ნაწილს კი ევროკომისიის ახალ რეკომენდაციებზე ნებისმიერ ფორმატში მუშაობის მზადყოფნა აქვს, თუმცა შედეგების მიმართ მოლოდინი არც ისე ოპტიმისტურია. ოპონენტები მართლ გუნდს შეახსენებენ, რომ ინკლუზიური ფორმატის შექმნა სწორედ მათი პასუხისმგებლობაა და ოპოზიციის მოსაზრებების გათვალისწინების გარეშე პროცესი ფასადური იქნება. Ჩვენ ახამდე წერთობოდით ყველანაირ სამუშაო ჯგუფში. სამუშაო ჯგუფს არ გააკეთებენ და არაფერს არ იზამენ. Სახში მივარდნას ქართული ოცნების ლიდერებისთვის არ ვაპირებ ამასთან დაკავშირებით და დანარჩენ ნახოთ რას იზამენ. Ჩვენ ყველაფრისთვის მზად ვართ რომ შევხედოთ, ნახოთ იქ რა ხდება და ხალხს უთხრათ მართლა ვაპირებენ ამის შესრულებას და უბრალოდ ერთობიან ჩვენი კოლეგები. Მე რა თქმა უნდა არაერთხელ მაგ რათქომი და არ მხოლოდ ნათქვამი რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ მათ შორის ეს რეკომენდაციები შესრულდეს, მაგრამ ამას ჭირდება ხელისუფლებისგან პოლიტიკური ნება და პოლიტიკური ნება აბსოლუტურად განსხვავებულზე მეტყოლებს, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე კვლავ ანტიდასალური პროპაგანდის პერიფრაზით და მანიპულაციებით ხსნის წელს, რომელიც უნდა წესით უნდა იყოს დაგურგვინება იმისა, რომ რეკომენდაციების შესრულების შედეგად ჩვენ დავაწიოთ უკრაინას და მოლდოვას ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. Martol Gunchiki ambobe rom partnerobis rekomendatsiebs de mushaobis protsesi ar shechereboda da mat opozitsiis mkhardacher arts datkmebis shesrulebis miznit im bolo initsiativis dros koniat romelts saarchevno kodekshi tsvlilebebs itvalisinebda. Garda reglamentit gatvalisinebuli shesadzleblobisa romelts opozitsias da mesame sektors sakomiteto ganxilobshi chartvis sashualebas azlebs saparlamento umravlesoba mattvis konkretuli formatis shetavazebasats aanonseps.
Cer că de candidatii statusi, ze cadetscotele bari, comirebuli, rodesat, de oligarhizații, gegmidan gamum dinare, concret ulciul de bișevit, ane țarcenul ca unde ubasada, o calacta politicului care te-am și să hep canoș. Am tom, esaris, absolut urat, usapuzlo, da speculațiuri, hasiat, scranț, ha de bebira, cehe, ba ușual, samușa, oci cupeps, amisi, valdebule, ba daravața, auțile bloba, araris, tum țarat, ca unde ciuen, ფიქრობთ რა ფორმატი შეიძლება არსებობდეს იმისთვის რომ მაქსიმალური ინკლუზიურობა უზრუნველყოფილი იყოს კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე დადებითი რეკომენდაციის შემდეგ ჩვენი ქვეყნისთვის ევროკომისიის მიერ განსაზღვრული 9 ნაბიჯის შესასრულებლად სამთავრობო გეგმა ორი თვის წინ შემუშავდა და პარტნიორებთანაც გადაიგზავნა მთავრობის შემდეგ მთავარი პასუხისმგებელი ინსტიტუტი პარლამენტია პუნქტების უმრავლესობაზე მუშაობა სწორედ საკანონმდებლო ორგანოში უნდა წარიმართოს